მტაცმლიის რაიონის გამგებელი ლერმონტოვის 11 ნომერში მცხოვრებ მოსახლეობას შეხვდა. სწორედ ამ სახლის ამხანაგობა მოითხოვა შენობის კაპიტალურად შეკეთება, რისთვისაც 200 000 ლარია საჭირო. ნიკა მელია აცხადებს, რომ საკრებულოს მიერ მიღებული ბოლო ცვლილების გამო გამგეობას შენობის შესაკეთებლად საჭირო თანხები აღარ გააჩნია. ამ სახლის გამაგრებითი სამუშაოების დაფინანსება, რომელიც 201 000 ლარი ჯდება და გამგეობას ეს თანხა უკვე ჰქონდა მობილიზებული და დღე-დღეზე უნდა მოხდეს თანხის გადმორიცხვა, პრაქტიკულად გახადა შეუძლებელი. მოვუწოდებ საკრებულოს, ახალ უმრავლესობას, რომ გადახედონ აუცილებლად ამ გადაწყვეტილებას, ვინაიდან არაერთი მსგავსი პროექტი დღეს პრაქტიკულად დგას კითხვის ნიშნის ქვეშ. გამგეობა მოექცა ჩიხში, იმიტომ რომ საკრებულოს შეუჩერებია ეს თანხები და გასარკვევია ეს საკითხი ნუ დაგვტოვებს, იმიტომ რომ ოთხ სართულიანზე ზევით ეხება გამაგრებაო და ჩვენი სამიანია და ამიტომ იქნებ რაღაც გამოსავალი ნახონ ჩვენის დანა ხალხისთვისაც, რომ ეს უბანი მთლიანად არ ჩაიძიროს.